ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში საჯარო მუხელის შესარჩევი კონკურსის მეორე ეტაპზე გადასულ პირთა რაოდენობა ცნობილია. ტესტირებაზე გამოძახებული 96 კონკურსანტიდან პროცესზე 37 მათგანი არ გამოცხადდა. 25-მა მონაწილემ ბარიერი ვერ გადალახა, გამცვლელი ქულაკი მხოლოდ 7-მა კონკურსანტმა მიიღო. ტესტირების ეტაპის შემდეგ მერიის საკრებულოში კვლავ ვაკანტური დარჩა იურისტის პოზიცია. როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის ადმინისტრაციის ამსახურის უფროსი ნინო მიქაბერიძე განმარტავს, 60-ქულიანი ტესტიდან მაქსიმალური ქულა 19 დაფიქსირდა. საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსის მესამე ეტაპი ივლისის თვიდან დაიწყება. გასაუბრებას მიმდინარე კონკურსის მეორე ეტაპზე გასულ პირებთან ერთად ის კონკურსანტებიც გაევლიან, რომლებმაც ტესტირების ეტაპი წინა კონკურსზე წარმატებით გადალახეს, შესაბამისი ქულა მიიღეს და შედეგი 1 ივლისამდე შეუნარჩუნდათ. არის საჯარო სამსახურის ბიუროს უფროსის ბრძანება, 73 ბრძანება, რის საფუძველზეც ამ კონკურსატებს, ვისაც გავლილი ქონდა აქამდე კონკურსი, ენახებათ ქულა 2015 წლის 1 ივლისამდე. შესაბამისად, ამ ადამიანებს შეუნარჩუნდათ ის ქულა და გადავლენ მესამე ეტაპზე გასაუბრებაზე. 7 დაემატა და ჯამურად არის 37 კონკურსანტი.